გარდაცვალების კიდევ ერთი შემთხვევა ბათუმში ღორის გრიპით 42 წლის მამაკაცი დაიღუპა. კრიტიკულია ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში მოთავსებული 47 წლის ქალბატონის მდგომარეობაც, რომელსაც გრიპის სიმპტომები აღენიშნება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოსახლეობას ურჩევს მაღალი სიცხის და სუნთქვის უკმარისობის შემთხვევაში ექიმს დროულად მიმართონ. ლაბორატორიულად დადასტურებულია, რომ ნოემბრიდან დღემდე აღნიშნული ვირუსით 100 მეტი ადამიანი დაავადდა. დაღუპულია 6 პაციენტი. გრიპის ვირუსით დაავადებულთა ათასობით მიმართვა, 143 ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა და 5 გარდაცვლილი პაციენტი. ასეთია H1N1-ის დინამიკა ბოლო 3 თვის განმავლობაში. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში არსებულ მონაცემებს საგანგაშოდ არ მიიჩნევენ, თუმცა მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. რეალურად ჩვენ ვთვლით, რომ უკვე 10,000-ობით ადამიანმა გადაიტანა საქართველოში ეს გრიპი ყოველგვარი გართულების გარეშე. ლაბორატორიულად დადასტურდა, იმიტომ რომ ჩვენ ვირუსი გვაინტერესებს, რომელიც ცირკულირებს. 143 შემთხვევა, ფატალური შედეგი იყო 5 დადასტურებულია ვირუსოლოგიურად და ერთ შემთხვევაში სავარაუდოდ ასევე ამ ვირუსთან ქონდა საქმე. ვირუსით გარდაცვალების ბოლო შემთხვევა ბათუმში 15 თებერვალს დაფიქსირდა. 52 წლის მამაკაც გრიპის ვირუსთან ერთად სხვა ქრონიკული დაავადებაც აღენიშნებოდა. H1N1-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომებით ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში კიდევ ერთი პაციენტი მკურნალობს. ექიმების შეფასებით მისი მდგომარეობა მძიმეა. ერთი პაციენტი ქალი გვიწევს კიდევ, ქალბატონი 6 თებერვლიდან გვიწევს, უკვე 10 დღეა მდგომარეობა რჩება მძიმე, ხელოვნურ სუნთქვაზე იმყოფება. და ამ გარდაცვლილ პაციენტს აღენიშნებოდა თანხლები დაავადებაც, ვირუსული გეპატიტი C, ვირუსული უკმარისობა და მომართვა სტაციონარში იყო დაგვიანებული. აჭარის რეგიონში აღებული ნიმუშებიდან, პაციენტებიდან აღებული ნიმუშებიდან არის დადასტურებული 18 შემთხვევა A ტიპის ვირუსის და 5 B ტიპის ვირუსის. თებერვალში თბილისის სამედიცინო დაწესებულებებს გრიპის ვირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომებით 6000-მდე მოქალაქე მიმართა. შემთხვევები განსაკუთრებით ჭარბობს მცირეწლოვან პაციენტებში. ექიმები მოსახლეობას რამდენიმე რჩევას აძლევენ. ახასიათებს მაღალი ცხელება, შემცივნება, ყელის ტკივილი, ხველა, შეიძლება ნებინებით და აწყავთა გახშირებული მოქმედებითაც წავიდეს. ამ კლინიკური სიმპტომატიკის გამომშვავების შემთხვევაში მიზანშეწონილია მიმართოთ ექიმს. ბოლო ერთი კვირის მანძილზე ჩვენს კლინიკაში საკმაოდ მოემატა პაციენტების რაოდენობა ვირუსული ინფექციებით, თუმცა შაშანდეთთან და წინაწყებთან შედარებით საკმაოდ შემცირებული არის საერთო მასშტაბით პაციენტების რაოდენობა. დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, რომ შემთხვევები გასულ წლებთან შედარებით ნაკლებია და მოსახლეობას პანიკის საფუძველი არ აქვს. მედიკოსები დინამიკის ზრდას თებერვლის ბოლოს ელოდებიან.